აუ რაიმე რა ძალიან მიხარია. ბოლო დღე მაქვს სკოლაში, აუ როგორც მოდი მე დაგაწერ რა. მე დაგაწერ. მე დაგაწერი, აჰა. კაი, მე დაგაწერ. ოღონ ისეთი რომ კარგი ის იყოს რა. აა, მოიცა მე დაგაწერ. მე მაქვს ბოლო ზარზე ლექსი. აბა მიდი. კატა ვერ შეწვდა ძეხვსაო ბოლო ზარია დღესაო. აუ მაგარია. მე მაქვს ესე იგი მიდი. მოდი დაგაწერო თავა რამდენი დრო გავა. აუ მაგარია. ჩემ ბიძაშვილს ქვია მარი, მიყვარს ბოლო ზარი ძმაო. ვა. მე აი შკოლნიკი აქ მოიცა მე დაგაწერ. აუ, მოიცა. ნინო, ნინო, იმას დაგახატავ. პიანინო. მე მოიცა? არა, ნინო. დაგახატავ. პიანინოს დაგახატავ მე. დაგახატავ როგორც აი მე დაგახატავ პიანინოს. კაი. აი მოვიდა მოვიდა მოვიდა. ე ვასო მას. ვასო მას. ვასო მას. გამარჯობა მას. დამაწყდა ნერვები. აუ. აი რა საცობია, რა უბედურება არის ეს? რა ჯანდაბა, რა ჭირს ამ ქალაქს ვერ გავიგე. აღარ შემიძლია რა. 2.5 საათი მოვდივარ 3 კილომეტრს. მაგრამ ლექსის წერა არ გამიჩერებია. გენაცვალეთ, აი საჭესთან ლექსი დავწერე. გენიოსი. აუ მოყევით რა მას. საცობებია თბილისში დიდი. რა ვერ ააგეს ამ მტკვარზე ხიდი. საიდან იყო საცობი დიდი? დიდი დიღომი, დიღომი, დიდი. ბრავო, ვასო მას დედა ეხლა არ ვამთავრებ ძალიან სკოლას და მაგარია ეხლა ვიყო მეოთხე კლასი. გული მწყდება რომ მივდივარ ამ სკოლიდან. მას მე ცოტა მაწეროთ რაღაც ხო შეიძლება? მადლობთ. ზურგზე? საროჩქა პერანგზე მა. მოდი, მოვიდე? ახლავე დაგაწერ. მიდი ვასო მას. დავაწერო? ხო, ხო. თამარი ხო არ გაგვიბრაზდება ამაზე შეიძლება რომ დავაწერო? დამაწერეთ მას როგორ არა, ხო არ გადავა უბრალოდ ეგ ის. აი, გადი. კი გადავა. როგორც იქნა, დადგა ეს ნანატრი დღე და დღე სკოლას ამთავრებს ეს ბაჯაღლო. ე, რა იყო მას რა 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 არის ეგ უნდა დამაწეროთ მას სკოლის როგორ შეიძლება რა იყო ბიჭო, რითმა ძმაო, რითმა რა რითმა მას კარგით რა როგორ შეიმედია მეხუმრები მართლა ხო არ დამაწერა ბიჭო. კი და გიხდება. კი რა ხატი რა იყო გოცირიძე ვერ გავიგე რა რა ხდება რა რა იყო მას ეგ უნდა დამა ეს ხო სამახსოვრად უნდა შევინახო ეგ უნდა მაგიტომ დაგაწერე ზუსტად რომ გახსოვდეს ყოველთვის. დიდი მადლობა მას ნუ არ ველოდი მაგას ვერ. მას დაგეხატათ რა გვერდით. მე დამაწერეთ ვასო. ვასო მას ვასო მას გული არ გაქვთ თქვენი. კაი, როგორც ტრადიცია, ამოვიკითხავ სიას. მოიკითხე. როგორც ტრადიცია. ხუსკივაძე, ხუსკივაძე. ხანცხელი და ხანცივაძე. ახალი მაქვს ვასო. ოჰო! ხედავ? ის იგივეც მაქვს. შენ გენაცვალ. მითხარი ხუსკივაძე, ხუსკივაძე. რუსი ქვაზე, რუსი ქვაზე, ის ხომ აქვს? რუსი ქვაზე. რუსი ქვაზე, ეს ახალი მაქვს. კარგია. თაბაგარი, თაბაგარი. გამიხსენი ანაბარი. სამასაც ახალი ქონია. ახალი მაქვს. თაბაგარი, თაბაგარი. ხანრბილი და ხანმაგარი ვასო მას რა ვიცი. ოჩა. მაგრამ ის ჯობია. გოცირიძე, გოცირიძე. რუსი გოგოს ტანგა ცხვირზე. არა. ა? გოცირიძე, გოცირიძე. ხორცი რინგზე, ხორცი რინგზე, ჯობია, ძველი ჯობია მას. თათია სულუვაშვილი. მორცხვი და აღვირახსნილი. არა რითმა არა მე მესმის რო ეხლა ამთავრებ სკოლას და ჰორმონები მოძალებული ხარ, მაგრამ რა არის ეს ვერ გავიგე. ბოლო ზარისთვის ლექსები დაგიწერეთ რო იცოდეთ. აუ რა კაია. აუ, კიდე, რა მას რა გაგვატანეთ გზად თქვენი ლექსი. დღეს უკვე ბოლო ზარია. მალე სტუდენტი გახდებით. და განათლების მწვერვალზე ერთი ნაბიჯით ახტებით. ისწავლეთ, სახლი გექნებათ, მანქანებით და ნაშებით. თუ იზარმაცნებთ, დრო გავა, ისევ დარჩებით. ვა! რა პირდაპირი და რა გენიალური არის ეს. მაგარი, აუ. გიждდები ბიჭო. ომი იყო ვატატანა. ატატანა, იტატანა მა. აკაკანა. ვაენბურგი პრიკაზალა. 20 კაცი ნახიშთა რა. დომენდალი დომკიდალა. აუ. ალანდა ბალანდა, ალანდა პიპინო, ფამე ზორნი, ახუ ბაბაჩიკინო. აბა, ჩემზე კარგ ლექსს ვინ მოყვება? ვასო მას წაგიკითხოთ? გოცირიძე, გოცირიძე! ხორცი რინგზე, ხორცი რინგზე. და ზოგადი ლექსები მაქვს მასწავლებლებზე მას. წაგიკითხავთ, დიახ, მე დავწერე. ქიმიის მასწავლებელო ლალი, აზოტმჟავაში დაგეწვავს თვალი. ისტორიკოსო ბატონო ოთო, ტანად დიდო და ტვინით კი თოთო. უცხო ენების თიჩერო ანა, რა ვქნა ცოლად მსურს შენი მოყვანა. ფიზიკის მასწავლებელო გოჩა, იდინა დამთავრდა მორჩა და ფიზკულტურის ბატონო ემზარ ბოდიშში, მაგრამ მაგარი. აბა რა. არაჩვეულებრივი იყო, მაგრამ მე რატო გამომტოვე ვითომ ჩემზე რატო არ დაწერე? აი ის რატო გამოტოვე ბოლოს? არა, თქვენ იყავით, უბრალოდ ემზარად გადავაკეთეთ. ბოლოში ფიზკულტურაზე მას. ანუ რომ ეს არის დიდი მადლობა მას ხო გაიხარეთ. დაეგდე მან. გაიხარეთ ვასო მას, ამ წარწერას არ გაპატიებთ მას. ხუსკივაძე. დიახ. შენ არ გაქვს რამე ლექსი ჩემზე? აი ესა. რა ვიცი, ფრიადოსანი იყავი სულ და. ხუსკი ხო გაქვს ლექსი მოუღევი. აუ აა. მიდი, მიდი. მიდი მოუღევი, აა აი ჩემი ლექსი. მიდი მე თავ. მაქვს ვასო მას, თქვენზე ლექსი როგორ არ მექნება? აბა. მაგარი ხარ. ესა ვასიკო მასწავლებელი გენიოსია ნამდვილი, მის გამო ნაცვალ რითმებზე მთელი სკოლაა დაზრდილი. ვასიკო მასწავლებელი არის ყველაზე მაგარი, მერე რა თუ კი აწუხებს დიაბეტი და შაქარი. ვასიკო მასწავლებელი რითმების მეფე ლირია, სკოლაში არის მაგარი, სკოლის გარეთ კი ესა. ხუსკივაძე. აი ესა. ხუსკივაძე როგორ არ გცხვენია? აუ აუ ისა ვასო მას ესა. რა ჩემ მაგარი ლექსი დავწერა. როგორ არ გცხვენია ხუსკივაძე, როგორ? აუ. როგორ არ გცხვენია? აუ ვასო. მოგეწონათ ვასო მას? ყოჩაღ. მოგეწონათ? გაიხარეთ. ყოჩაღ. რა ყოჩაღ? მთელი ღამე გავატარე. ასე ადამიანს ამოვეცნე ჯერ არ. მე დავწერე მას. რა დამიწერე შენ ბიჭო, ღამე გავატარე მაგაზე თუ მოგეწონათ მე დავწერე ვასო მას ბიჭო, შენ არ დაწერე, მე მას, ვასო მას, მეც მაქვს ლექსი თქვენ. არ მინდა შენი ჭირიმე, შენ ლექსი არ მინდა. აუ, ერთი ლექსი მაქვს. აუ კი მას აა კაი, არ წავიკითხ. ანუ მცხვენია ეხლა იყოს. გინდა რომ წაიკითხო? ხო, მაგრამ მცხვენია იყოს რა. არა, თუ წასაკითხი ლექსია წაიკითხე. წასაკითხია ნათესავზე, მაგრამ მერიდება იყოს რა. მას წავაკითხო. წავაკითხო თუ ბიჭების გერი მას, მიდი რა. კარგი, წავიკითხავ ლექსი ნათესავებზე მას. მიდი აბა. ნუ გერიდე, მიიხედეთ ბიჭო. როცა გაიგე სკოლას ვამთავრებ, დაკლეს სხვარი და ორი კურდღელი, დღეს თუ ატესტატს მე ვერ ავიღებ, უნდა გაგინოთ დედის. აუ მას რატო არ ამთავრებინებთ რა? თათია. მას. გაჩერდი რა არის ეს რა ლექსებია ვერ არა მას დიახ, მართალი რა გინდათ მას? კარგი იყო ერთხელ დავამთავრებინოთ. არ მომიშალა ნერვები. გამიფუჭა ხასიათი მთლიანად რა. მას მე გამოვაკეთებ მას რა. რას გამოვაკეთებ? ხასიათის გამოსაკეთებელი ლექსი. მიდი აბა, გავუშვი. ჩვენთან ახლოს რა მეტროა, რა თქმა უნდა ავლაბარი. დაირეკა ბოლო ზარი რესტორნისკენ everybody. ოპა. უკვე? მოდი დაგაწერო მისამართი. არა, რო გითხრა რომ მთლად გამომიკეთა ხასიათი არა, მაგრამ ავლაბარი everybody მაუ რა მაგარი ღვინოა. ანუ ბარი და ბარი დიდი რითმ არაფერი არ არის მას. ვასო მას წამობრძანდით რა, წავიდეთ რა რესტორანში. მოდი თქვენ წადით მაშინ და მე მოვიფიქრებ რა. რას მოვიფიქრებ? არა მას უცვლენო. ეგ ამბავა ახლა ეგ ამბავი. თქვენს გარეშე ვერ არა მას დაგელოდება. მაშინ გელოდებით რა მას. აი წადით და მე მოვალ, წადით ერთად მინდა რომ და მე მოვალ. არა, ერთად უნდა წავიდეთ ვასო მას. ამ ისა რა. თათია, არა, წავედით უკვე. თქვენ წადით და ვასო მას თქვენთან თუ შეიძლება ორი წუთი რო დარჩეთ ჩემთან. აუ, კაი და რესტორანში გვეპატიჟებიან. არა, კაი, თათია იქნება და არა, უბრალოდ კარგით რა, გელოდებით ვასო მას რა. გელოდებით რა. კაი კი ბატონო. იცოდეთ მას, გელოდებით. აუ, რესტორანი ატყდა, ქეიფი წავიდა. ვასო მას ლექსი მაქვს დაწერილი თქვენთვის და ბრძანე, ბრძანე. ძალიან მერიდებოდა და ეხლაც მცხვენია და მინდა რომ წაგიკითხოთ თუ ბრძანე, ბრძანე, მანამდე მე შენ ატესტატს არა, თუ გინდათ მიბრძანდით და მაგრამ არა, თქვი, მიდი თან რამოდენიმე ლექსი მაქვს დაწერილი. ნერვიულობ ხო ხვდებით, ვღელავ. დავიწყო მას. დაიწყე, დაიწყე. აქეთ ფიცარი, იქით ფიცარი, ისე მაკოცეთ ვეღარ გიცარით. სტოპ, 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 სტოპ. სულ ვაშვიდი. სულ ვაშვიდი, ძალიან გთხოვთ თავი შეიკავეთ. დიახ, მას. ძალიან გთხოვთ. სულ ვაშვიდი. მე მესმის სკოლას ამთავრებთ, მაგრამ ძალიან გთხოვთ თავი შეიკავეთ. კი მას. შეიძლება ერთი კიდე მას, ეს ცოტა დიდი დიდსტროფიანია. ერთი, უბრალოდ ისეთია. გისმენ, მე ლომი მიყვარს ყველაზე მეტად, ასევე ვაფრენ გელზე. ძალიან მორიდებულად მინდა გაკოცოთ ხელზე. არა, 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 სტოპ, სტოპ, სტოპ. იქით გაიწე, სულ ვაშვიდი, იქით გაიწე ცოტა. ცოტა იქით გაიწე, ხედა, ნამეტანი მოგდის ეხა შენ. უღური ამას. მას ნერვიულობ. შეიძლება ერთი კიდე დამრჩა მას. აღარ არის საჭირო, მადლობა სულვაშვილი, რესტორანში მელოდებიან ბავშვები. ვასო მასკარი ჩავკეტე, გარეთ არ გავახმაური. მოდი მოვაწყოთ მე და თქვენ ბინძური აურზაური. აბა, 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 გამომიჯვით. გამიგეთ, ბიჭო. მე გახდება ჩემი ქმარი. ბატონო ვასო, ბატონო ვასო, მე თქვენ მინდიხართ როგორც ბანანი, თუ შეიძლება ერთად მოვწყვიტოთ მე და თქვენ ჩვენი მწიფე ბანანი. მიშველეთ! იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.